ქელნში 10-ობით მემარცხენე აქტივისტმა მემარჯვენე პარტიის ალტერნატივა გერმანიისთვის მიერ ორგანიზებული ყრილობის ჩაშლასთან და აღნიშნული პარტია ანტიემიგრაციული ლოზუნგებით გამოდის. ორ დღიან ღონისძიებას, რომელიც დღეს დაიწყო, ანტიემიგრაციული პარტიის მოწინააღმდეგეები აპროტესტებდნენ. ბლოკირება ნაცისტებს სწორედ ასეთმა ლოზუნგებმა გაიჟღერა აქციაზე. დაპირისპირება პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. Ადგილობრივი მედიის განცხადებით, საპროტესტო აქციებში დაახლოებით 50,000 ადამიანი მიიღებს მონაწილეობას. უსაფრთხოების მიზნით ქალაქის ცენტრში მდებარე სასტუმროში, სადაც ყრილობა ტარდება, 4,000 პოლიციელი გააგრძელებს პატრულირებას. Შაბათს დილით დაახლოებით 100-მდე ადამიანმა პოლიციის კორდონის გარღვევასთან და დაპირისპირებისას ერთი პოლიციელი დაშავდა. სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე კი 60-მდე ადამიანმა ველოსიპედებით გზის ბლოკირებასთან და პოლიციამ აღნიშნული კონსტრუქციის დაშლასთან და რასაც აქტივისტების მხრიდან აგრესია მოჰყვა. Ყრილობაში სახელწოდებით ალტერნატივა გერმანიისთვის დაახლოებით 600 დელეგატი იღებს მონაწილეობას. აღნიშნული პარტია 4 წლის წინ შეიქმნა და ქვეყნის ევროზონიდან გასვლასა და ქვეყანაში მიგრაციის შემცირების მოთხოვნით გამოდის. პარტიამ პოპულარობა 2015 წელს ევროპაში წარმოქმნილი მიგრაციული კრიზისის ფონზე მოიპოვა. Экспертების განცხადებით, დღეს აღნიშნული პარტია ნაციონალური ორგანიზაციის იმიჯისგან გამიჯნას ცდილობს და სურს ანგელა მერკელის ქრისტიან დემოკრატიული პარტიის ალტერნატივად იქცეს.